ნატო რუსეთის საბჭოს შეხვედრის წინ ამერიკელი სენატორების გზავნილი ოფიციალური თბილისისთვის მორიგ მხარდაჭერას ნიშნავს. ქვეყნის დიპლომატიური უწყება მიიჩნევს, რომ საქართველოს პარტნიორები არ შეეგუებიან რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას და მათი მხარდაჭერით საქართველო აუცილებლად გახდება ევროპული სტრუქტურების წევრი. შეგახსენებთ, საქართველოსა და უკრაინასთან დაკავშირებით ამერიკელი სენატორები ამერიკის პრეზიდენტს ღია წერილით მიმართავენ და ორპარტიულ მხარდაჭერას უცხადებენ. ამერიკელი კანონმდებლების განცხადებით, უკრაინის საზღვრებთან კრიზისი რუსეთმა ხელოვნურად შექმნა, რაც მიუთითებს, რომ პუტინი უარს ამბობს რუსეთის მეზობლების ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის დაცვაზე. საუბარს უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ, ექსპერტი ვიქტორ ყიფიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონ ლევან. ბატონ ვიქტორ, ნატო რუსეთის საბჭოს ხდომის გათვალისწინებით, რომელიც ამ დრომდე გრძელდება, მინდა კითხოთ, რა მნიშვნელობა აქვს ამ შეხვედრას უშუალოდ ჩვენი ქვეყნისთვის და როგორ ფიქრობთ, შეაჩერებს თუ არა საბოლოოდ ალიანსი რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას, რომელსაც ხედავთ, რომ გრძელდება როგორც საქართველოს, ასევე უკრაინასთან მიმართებაში? ზოგადად უნდა ითქვას, რომ ჩვენ უპრეცედენტო დიპლომატიური აქტივობის მოსმენი გახვდით, როდესაც სამი ძალიან მაღალი რანგის შეხვედრა, ჯერომხრივ ფორმატში, შემდეგ უკვე ნატოს ფორმატში, ნატო რუსეთის ფორმატში და შემდეგ ამის მერე შედგება შეხვედრა უთოს ფორმატში. ესოდენ ფუნდამენტურ საკითხებზე ადგილი ექნება ასეთ უმოკლეს ვადაში. ეს არის მართლაც უპრეცედენტო დიპლომატიური აქტივობა. მე თქვენს შეკითხვაზე ასე ჩამოვაყალიბებდი ჩემს პასუხს. მე მრჩება შტაბეშტილება ჟენევაში შემდგარი უკვე მოლაპარაკებების კვალდაკვალ, რომ მხარეები კარგად აცნობიერებენ, რომ შემდგომი ესკალაცია მათ შორის არის დაუშვებელი, მაგრამ ჯერჯერობით მათ არა აქვთ ნაპოვნი სწორი გზები და სწორი რეცეპტები, თუ როგორ უნდა მოხდეს დეესკალაცია. თუმცა ერთი რამეც შემიძლია აუცილებლად აღსანიშნი არის, რომ მიუხედავად იმ რუსული რიტორიკისა, რომელიც ჩვენ ხვესმოდა მანამ სანამ ეს შეხვედრები შედგებოდა, თითქოს და შეინიშნება რუსულ პოზიციაში, ისევე დასავლურ პოზიციაში, და როცა ჩვენ დასავლებზე საუბრობთ, პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები ქვავს მხედველობაში, რომ არის გარკვეული გზები, როგორ შეიძლება ამ საკითხის გადაწყვეტა და ამ კრიზისის დაძლევა. დასასრულს ასევე მინდა ამ შეკითხვაზე ჩემი პასუხის დასასრულს მინდა აღნიშნო, რომ თვითონ იცით, ბევრი ლოგისტიკური მომენტი არის ჩვენთვის ძალიან საინტერესო, რომელიც ჩვენთვის ღირებული დაკვირვებების შტაბეშილებას ღირებული დაკვირვების საფუძველს იძლევა. ასე მაგალითად, შემადგენლობების დელეგაციების შემადგენლობა, მათი დაკომპლექტების წესი. კერძოდ, ორივე დელეგაციას ხელმძღვანელობს ძალიან გამოცდილი დიპლომატი, როგორც შერმანი ამერიკელების მხრიდან, ასევე რიაბკოვი რუსული მხრიდან. მათ ყველაზე უკეთ იციან, რომ ასეთ საკითხებზე მსჯელობა მოითხოვს ძალიან სკრუპულოზურ მიდგომას და ძალიან დელიკატურ ბალანსირებას. ისევე როგორც თვითონ შემადგენლობაში შედის ძალიან მრავალი, ესე ვთქვათ, საშუალო რანგის სამხედრო დიპლომატი თანამდებობის პირი. ესეც იმაზე მეტყველებს, რომ მხარეების განწყობა აქვთ, რომ ეს მოლაპარაკება არ დასრულდება ერთ ორ დღეში. ეს კიდევ ერთხელ აბათილებს იმ მოლოდინს, რომელიც ჩვენ თითქოს დავქონდა, რომ რუსული მხარე რუსეთის ფედერაცია მოითხოვდა შედეგების გასვლას რამდენიმე დღის განმავლობაში. შესაბამისად, ეს ალბათ ერთგვარი პოზიტივი არის, რომელიც ჩვენ შესაძლოა დეესკალაციისკენ, კრიზისის დეესკალაციისკენ გზას მიგვითითებდეს. მეტადრე, ბატონ ლევან, რომ ამერიკელების მხრიდან მოიდიშნა გარკვეული გზები და გარკვეული საშუალებები, თუ რა არის ის წითელი ხაზი, რაზედაც შეიძლება ამერიკული ან დასავლური მხარე მოელაპარაკოს რუსეთის ფედერაციას და რომლის იქეთ გასვლაც ამერიკელებისთვის და დასავლეთისათვის იქნება დაუშვებელი. ასე რომ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვიცით თავის თავად ცხადია რა მოხდება ხვალდაზეკ, მაგრამ დღეს არსებული მასალა და ფაქტობრივი მასალა ალბათ ძალიან ფრთხილი ოპტიმიზმის საშუალებას იძლევა, რომ ახალი წონასწორობის წერტილი პოსტსაბჭოურ სივრცეში იქნება ნაპოვნი. გასაგებია. ბატონ ვიქტორ, საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან ჩვენ მუდმივად გვესმის პრინციპული პოზიცია, რომ რუსეთის ულტიმატუმი არის აბსოლუტურად მიუღებელი და ალიანსის ღია კარის პოლიტიკაზე ეს გავლენას ვერ მოახდენს. რა პერსპექტივები აქვს ჩვენს ქვეყანას, საქართველოს, რომ ალიანსში გაწევრიანდეს, მათ შორის გულისხმობ იგივე გერმანულ მოდელს, რომელიც გუშინ მაგალითად ჩვენს ქრონიკის ეთერში ახსენა ნატოს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა და თქვა, რომ შესაძლებელია ამ მოდელის მიხედვით საქართველო და უკრაინა რომ გახდნენ ალიანსის წევრები. თქვენ როგორ გესახებათ? ეხლა ეს საკითხი არის ძალიან ტექნიკური და მაგრამ მე ვეცდები, რომ ჩემი პასუხი ძალიან მოკლედ ჩამოგიყალიბოთ. საერთო ფონა ჩვენ ავიღოთ პრინციპი, რომ
ნატოს განცხადებითა და ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებით ღია პოლიტიკის, ღია კარის პოლიტიკა რჩება ძალაში. ეს არის ჩვენთვის უმთავრესი. ეხლა როგორ შეიძლება ამ პრინციპის ფონზე შესაძლო კომპრომისების გადათამაშება? ვინც თვალყურს ადევნებს მოლაპარაკებებს, შენიშნავს, რომ იქ საუბარი არის რამდენიმე შესაძლო კომპრომისულ ვარიანტზე. ეს არის შეიარაღებაზე კონტროლი, ეს არის სამხედრო წვრთნებზე კონტროლი, ეს არის მხარეთა შორის ინფორმაციის უკეთ გაცვლის სისტემების, ახალი სისტემების დანერგვა. ეხლა ამ საკითხებიდან გამომდინარე და ამ საკითხების ჭრილში მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ გარკვეული კომპრომისული ვარიანტების მოძებნის საშუალება შექმნილ კრიზისიდან არის. ამერიკის შეერთებული შტატები, რა თქმა უნდა, ძალიან რთულ ვითარებაში არის. ეს სირთულე გამოიხატება რამდენიმე ელემენტში. პირველი, მათ არ უნდა გადააბიჯონ მათი მხრიდან იმ დათმობების წითელ ხაზებს, რომლის იქეთ გადაბიჯება მათ არ ძალუწდეს, იქნება რეპუტაციულად ძალიან საზიანო. ამავე დროს მათ რუსეთის ფედერაციას უნდა მიცნეს საშუალება, რომ ისე გავიდნენ მათი აგორებული, ორგანიზებული კრიზისიდან, რომ სახე შეანარჩუნებიონ. და მესამე მთავარი ელემენტი, რა ჩვენ ასევე გვავიწყდება, რა ადგილს იპოვის ევროპა, ეს ალბათ ეუთოს ფორმატში გამართულ მოლაპარაკებებში უნდა დავინახოთ, აი ამ ახალ ეკვილიბრიუმში ევროპის კონტინენტზე, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთის ფედერაციას შორის. ერთი სიტყვით, მე ვფიქრობ, რომ რუსეთის ფედერაციამ პროგრამა მინიმუმს ამ მოლაპარაკებების სახით მიაღწია. ერთდროს გემახსოვრებათ, რომ ის მას უწოდეს დიდი ბენზინგასამართის სადგური, რომელსაც ბირთული იარაღი გააჩნია. რუსეთის ფედერაცია მოახდინა, რომ მოახდინა, ეს ვთქვათ, გლობალურ ცნობიერებაში, დასავლურ ცნობიერებაში აზროვნების სიმგვარი შემოტრიალება, რომ მისი დღისწესრიგი მოექცა ყურადღების ცენტრში. ეს ფიქრობ უკვე მათ საკმაო კმაყოფილების საფუძველს აძლევს. რაც შეეხება კინეტიკურ დაპირისპირებას, რაც შეეხება ფართომასშტაბიან ომს, მე ფიქრობ, რომ ორივე მხარე კარგად აცნობიერებს, რომ ეს ის ზღვარი არის, რომლის გადაბიჯების შედეგად, რა თქმა უნდა, პერსპექტივა არ არსებობს. ეხლა თქვენი საკითხი ამ ახალი წონასწორობის და ესე თქვა წერტილის მოძებნის შემთხვევაში, ახალი ესე თქვა ფარდის, რკინის ფარდის შემთხვევაში, ჩამოშვების შემთხვევაში, ჩვენ რომელ მხარეს აღმოჩნდებით, ჩვენ ჯერჯერობით შეგვიძლია ვიმჟელოთ მხოლოდ იმ განცხადებებით, რაც ჩვენ გვესმის ამერიკელი და დასავლელი დიპლომატების მხრიდან. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ნატოს შემდგომ გაფართოებაზე რაიმე ამგრძალავი ვალდებულებების საკუთარ თავზე აღება დასავლეთის მხრიდან, იქნება დასავლური წესწყობილების ძალიან მნიშვნელოვანი რევიზია და ეს ალბათ ის წითელი ხაზი არის, ვიმეორებ, რომლის იქეთ დასავლეთი საკუთარ თავს ვერც მორალურად, ვერც რეპუტაციულად და ვერც პოლიტიკურად უფლებას და ნებას ვერ მისცემს. გასაგებია და ჩვენი საუბრის ბოლოს ასევე მინდა კითხოთ ნატო-რუსეთის საბჭოს ხდომამდე იმ განცხადებების შესახებ, რომელსაც ჩვენ ვისმენდით, როგორც სენატორების მხრიდან გულისხმობ ორპარტიულ მხარდამჭერ წერილს, რომელიც გაუგზავნეს მათ ამერიკის პრეზიდენტს. ასევე ჩვენ გუშინ მოვისმინეთ საქართველოს ამერიკის ელჩის კელი დეგნანის ვიდეო მიმართვა. აი ამ გზავნილების გათვალისწინებით, რას უნდა ელოდოს ჩვენი ქვეყანა დასავლელი პარტნიორების მხრიდან? როგორც მინიმუმ ჩვენი ქვეყანა უნდა ელოდოს იმას, რომ ხარდაჭერა როგორც პოლიტიკურ, ასევე არაპოლიტიკურ დონეზე გაგრძელდება, მაგრამ რაც შეეხება ამ ხარდაჭერის ხვალინდელი დღის ორგანიზაციულ და ფორმალურ მხარეს, ეს იქნება თუ არა ნატოში დაუყოვნებლივ წევრობა, ან სხვა საკითხ, ან სხვა ფორმები ჩვენი უსაფრთხოების საკითხის გადაწყვეტისა, რა თქმა უნდა, ამ კითხვაზე პასუხი დღესდღეობით ამ წუთში ცოტათი ნაადრევი არის. ერთი რამ, რაც დასმის სახით მინდა გითხრათ, ბატონო ლევანდრო, შექმნილმა კრიზისმა თავისი პოზიტივი მაინც შემოიტანა დღესასრიგში. ეს პოზიტივი ჩემი აზრით გამოიხატება შემდეგში: გაურკვევლობა, რომელიც დღემდე არსებობდა უკრაინასა და საქართველოს შორის, ის გაურკვევლობა და ბუნდოვნება, რომელიც არსებობს დასავლური პოლიტიკის გადმოსახედიდან ეგრეთ წოდებულ პოსტსაბჭოურ სივრცესთან მიმართებაში, რუსეთმა თავისი მოქმედებებით დააჩქარა დასავლეთის მხრიდან კაფიო გადაწყვეტილებათა მიღება და შემდეგ ამ გადაწყვეტილებათა რეალიზება. ასე რომ ჩვენ თუ, რა თქვათ, აი რაღაც პოზიტივის ძებნაში, ძებნით დავკავდებით ამ შექმნილ კრიზისში, ალბათ ჩვენიცით გარკვეული პროცესების განვითარება და გადაწყვეტილებათა განვითარება უფრო უმოკლეს ვადაში ხდება, ვიდრე ჩვენ ამის მოლოდინი შეიძლებოდა ვქონოდა მანამდე. გასაგებია. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. მაყურებელს შევახსენებ, ქრონიკის კითხვებს ექსპერტი ვიქტორ კიფიანი პასუხობდა.